NATO შტაბ-ბინაში ბრიუსელში ჩვენ გამართეთ ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იუექსში ესეკონ NATO სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარესთან, ბატონ ადმირალ ბაუერთან, ასევე NATO საქართველოს კომისიის ფარგლებში ჩვენ შევხვდით NATO-ს თავდაცვის ძალების მეთაურებს. აღნიშნულ შეხვედრებზე ჩვენ განვიხილეთ რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და ის გამოწვევები, რომელიც დღესდღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე. ასევე განვიხილეთ თავდაცვის ძალებში მიმდინარე ტრანსფორმაციის პროცესი და მე მათ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადე იმ მხარდაჭერისათვის, რასაც თითოეულ ქვეყანა ავლენს ჩვენ თავდაცვის ძალების თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებისათვის. შეხვედრაზე ასევე მოვიხილეთ NATO საქართველოს არსებითი პაკეტის ინიციატივები, სადაც განვიხილეთ ის პროგრესი, რომელიც არსებობს ამ პაკეტის ფარგლებში და სამომავლო ღონისძიებებში. ასევე განვიხილეთ მიმდინარე ღონისძიებები, როგორც იცით, წელს ტარდება NATO საქართველოს სწავლება და დავგეგმეთ ასევე სამომავლოდ გრძელვადიანი პერსპექტივაში ის ღონისძიებები, რომელიც კიდევ უფრო გააღრმავებს ჩვენ თანამშრომლობას. NATO-ს წევრი ქვეყნების სამხედრო მეთაურებმა, ისევე როგორც სამხედრო კომიტეტის თავმჯდომარემ ადმირალმა ბაუერმა, დადებითად შეაფასეს პანდემიის მიუხედავად NATO საქართველოს თანამშრომლობა. აღნიშნეთ NATO საქართველოს არსებითი პაკეტის წარმატებით განხორციელების მნიშვნელობა და ის შესაძლებლობები, რომელსაც თითოეული ინიციატივა იძლევა NATO-სთან თავისუფლების ამაღლების კუთხით. ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, NATO საქართველოს სამომავლო თანამშრომლობის გააქტიურების საკითხებზე. NATO-ს წევრი ქვეყნების სამხედრო მეთაურებმა მადლობა გადაუხადეს საქართველოს გლობალური უსაფრთხოების სფეროში შეტანილი კონტრიბუციისთვის. აღინიშნა, რომ საქართველოს თავდაცვის ძალებს გააჩნიათ მაღალი მზადყოფნა და NATO-ს წევრ ქვეყნებთან თანამშრომლობის მაღალი დონე.